მოგესალმებით ყველას ჩემს არხზე. იმედი მაქვს, რომ ყველანი ხართ ძალიან კარგად, დაგიბრუნდით ახალი ვლოგით და გავატაროთ ეს მშვენიერი დღეც ერთად. დაგიბრუნდით გოჩას დაბადების დღის ვლოგით და რა თქმა უნდა ვიწყებთ ტორტის მომზადებით. დაბადების დღე რა დაბადების დღეა თუ ლამაზი ტორტი არ იყო, განსაკუთრებით ბავშვის დაბადების დღეზე. ბისკვიტი მოვამზადე კლასიკური, 5 კვერცხიანი, ავიღე 5 კვერცხი, გავყავი გულებად და ცილებად, ასევე დავუმატე 5 სუფრისკოვზი შაქარი და 5 სუფრისკოვზი ქვილი გამაფხვიერებელთან ერთად. ამ შემთხვევაში მინდოდა რომ ტორტი ყოფილიყო შოკოლადის ბისკვიტებით, ამიტომ 1 სუფრისკოვზი კაკაოც დავამატე. ჯერ გავთქვიფე ცილა შაქართან ერთად, შემდეგ ნელ-ნელა დავამატე კვერცხის გულები, ბოლოს შევწყვიტე მიქსერის გამოყენება და ჩავაცერი ქვილი. ასევე ნელ-ნელა ხელის მიქსერით ამოვურიე და გამოვაცხე წინასწარ კარგად გახურებულ ღუმელში 180 გრადუსზე 15-17 წუთით. მოვამზადე 2 ასეთი 5 კვერცხიანი ბისკვიტი, მინდოდა რომ ტორტი ყოფილიყო ცოტა მაღალი, ამიტომ ეს 1 ბისკვიტი გავყავი 2 ნაწილად და ისე დავკრემე, სულ გამოვიდა 4 ფენა ბისკვიტი. ასევე კრემიც გამოვიყენე კლასიკური, მოხარშული ფაფით, გოჩას ეს კრემი ძალიან უყვარს, ამიტომ მინდოდა რომ თავისივე ტორტის სიამოვნებით მიერთვა და მოვამზადე მისი საყვარელი კრემი. მოვხარშე ჯერ ფაფა, შემდეგ გავთქვიფე 250 გრამი კარაქი შედდებულ რძესთან ერთად და დავუმატე უკვე გაციებული 1 ლიტრა რძეზე მოხარშული ფაფა. დავიწყე შემდეგ ტორტის აწყობა და დანარჩენი უკვე გითხარით რომ 2-ად გავყავი თითო ბისკვიტი და გამოვიდა 4 ფენა. ტორტის აწყობა დავიწყე წინა დღით, 1 დღით ადრე ღამე, უბრალოდ დავკრემე და ამ რკინის რგოლში დავტოვე დილამდე, ხოლო დილით შემდეგ უკვე მთლიანად დავკრემე. ამ წელს ვაპირებ რაღაც კოსმოსური ტორტის მომზადებას, ცოტა მოგვიანებით გაიგებთ თუ რატომ გადავწყვიტე ასეთი ტორტის მომზადება. დავუმატე კრემს ლურჯი საღებავით და შემდეგ დავიწყეთ უკვე რაღაც კოსმოსური ნახატის მიცემა. კადრში ხედავთ უკვე ცისფერ ტორტს, კადრს მიღმა წავუსვი ცისფერი კრემი და აქვს კიდევ რაღაც თეთრი ლაქები. ეს არის თეთრი შოკოლადი, უბრალოდ დავჭერი პატარა ნაწილებად და ისე წავუსვი, რადგან მინდოდა რომ რაღაც თეთრი კოსმოსური ჩრდილებიც ჰქონოდა. შემდეგ კრემს დავუმატე ასევე წითელი და შავი საღებავი და ისე დავიწყე ამ ორი საღებავის ერთმანეთში შეერთება ლურჯფერ ტორტზე. პირველად ვაკეთებ ასეთ რაღაცას და ჩემი აზრით ნორმალური გამოვიდა პირველი მცდელობისთვის. მართლა არ მეგონა რომ ასეთი გამოვიდოდა და მართლა არ მეგონა რომ მართლა რაღაც კოსმოსურს დაემსგავსებოდა. ასეთ მდგომარეობაში დილით ტორტი ჩავდე ისევ მაცივარში რამდენიმე საათით, შემდეგ კიდევ ერთხელ კარგად გადავასწორე და ჩავუდე ეს ფიგურები, რაკეტები და მოკლედ კოსმონავტის რაღაც გაფორმება. ახლა გადავიდეთ, უბრალოდ დავუბრუნდეთ ისევ წინა დღეს და გაჩვენებთ
როგორ მოვრთეთ მე და გოჩამ ოთახი. წესით ბავშვების გარეშე ვრთავ ხოლმე, ამჯერად გოჩამ თვითონ მოინდომა, რომ თავისივე გაფორმება გაეკეთებინა, ვიყიდეთ ასეთი უამრავი კოსმოსური რაღაც სილამაზეები, გოჩა ბუშტებს მიბერავს, ხოლო მე ვკრავდი ბუშტებს და ვაკეთებდი ასევე დეკორაციებსაც. ამ კოსმონავტის გაფორმებასაც და საერთოდ კოსმონავტების რაღაცებსაც თავისი სასაცილო წარსული აქვს. სინამდვილეში გოჩას არ უყვარს კოსმონავტები, საერთოდ გოჩას ლეგოები უყვარს უფრო. უბრალოდ წინა წელს აპრილში იყო საოცარი ფასდაკლება ამ გაფორმებაზე. აი არ ვიცი, ალბათ თითო ნივთი ვიყიდე 50 ცენტებად და თავიდან რომ დავინახე, ვიფიქრე, რომ გოჩას დაბადების დღისთვის ავიღებ თქო, ავიღე აბსოლუტურად ყველაფერი, ასევე მოსაწვევი ბარათებიც, რომელიც დავარიგეთ უკვე. ეს ბურთები, ბუშტები, ულამაზესი გაფორმებები და ასე შემდეგ, ასევე ტორტის სანთლებიც, ეს რაკეტებიც იყო ფასდაკლებაში და ყველაფერი ავიღე მე. წელს რომ გამოვიღე გოჩას დაბადების დღისთვის, მოკლედ გოჩამ პრეტენზიებით მე ეს არ მინდა, მე ეს არ მიყვარს და მინდოდაო რომ ლეგოს გაფორმება გაგვეკეთებინაო. მოკლედ არ ვიცოდი რა მექნა და მეთქი რას ქვია ლეგოს გაკეთება გინდოდა. წინა წელს შენ არ მითხარი რომ შემდეგში აუცილებლად კოსმონავტები მინდა და მეთქი სადაც ვხედავდი კოსმონავტებს სპეციალურად ვყიდულობდი შენი დაბადების დღისთვის. მოკლედ ბოლოს ულამაზესი გამოვიდა. გოჩამ მადლობაც კი მომიხადა იმისთვის, რომ ყოველ ჯერზე ვეძებდი კოსმონავტის რაღაცებს, სინამდვილეში არ მომიძებნია, უბრალოდ ფასდაკლებაში წავიდა და ყველაფერი ერთიანად ვიყიდე, მაგრამ მართლა ულამაზესი გამოვიდა. ორმაგი სკოჩით მივაკარით ეს ბუშტები მაღლა, ყვითელი ბუშტი გოჩას იდეა იყო, რომ მიგვეკრა, ვითომ შუაში მზე არის. ახლა მოვამზადოთ სკოლაში წასაღების საჩუქრები ბავშვებისთვის, სულ უნდა დავამზადო 20 პატარა საჩუქარი. გერმანიაში იუბილარი თვითონ სჩუქნის ბავშვებს საჩუქარს და არა მხოლოდ ბავშვებს. ეს ტრადიცია და აუცილებელი ტრადიცია ბაღში, სკოლაში, სამსახურში და მოკლედ აბსოლუტურად ყველგან, რომ იუბილარმა აუცილებლად უნდა წაიღოს რაღაც სხვებისთვის. მაგალითად, სამსახურში უბრალოდ შოკოლადები მოაქვთ, სასწავლებელშიც, ხოლო სკოლაში და ბაღებში უბრალოდ ასეთ პატარა საჩუქრებს აკეთებენ მშობლები და შემდეგ მიაქვთ ბავშვებს. ასევე სურვილის მიხედვით შეგიძლია ნამცხვარი წაიღო, ტორტი, მოკლედ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სკოლაში არ შეიძლება კრემიანი ნამცხრები, რადგან შეიძლება ზოგიერთ ბავშვს ალერგია ჰქონდეს ან და კრემი, როგორც თვითონ ამბობენ, შეიძლება მალევე გაფუჭდეს, ამიტომ კრემიანი არაფერი არ შეიძლება. წელს გადავწყვიტეთ, რომ პატარა ცელოფნებში ჩავდოთ კამფეტი, ჩუპა-ჩუპსი, ასევე სტიკერები და პატარა ბურთების, უпростоრად ბუშტების გასაბერი, არ ვიცი რა ქვია ქართულად, ბუშტების გასაბერი ალბათ. ასევე აკრძალულია სკოლაში და ბაღებში ბავშვმა რომ წაიღოს კინდერ სიურპრიზი, ანუ კვერცხი, სადაც პატარა სათამაშოები დევს, ასევე აკრძალულია ისეთი ნივთები, რომელიც ცივ იარაღს წააგავს, მაგალითად სათამაშო თოფები,
პისტოლეტები, დანები და ასე შემდეგ, ბასრი ნივთები და წვეტიანი ნივთებიც არ შეიძლება. დაბადების დღეზე რაღაცის წაღება აუცილებელია, თუ მაგალითად დაბადების დღე გაქვს არ დადაგების დროს, არ დადაგები რომ დამთავრდება და სკოლაში რომ წახვალ, ვალდებული ხარ რომ რაღაც წაიღო. ან და თუ ცუდად იყავი და ვერ წახვედი, მოკლედ ყველა ვარიანტში უნდა წაიღო, სხვა გზა არ არის. მახსოვს ახალი ჩამოსულები ვიყავით, გოჩას ჰქონდა დაბადების დღე, დაემთხვა შაბათი კვირა და შემდეგ 2 კვირა ცუდად იყო, გაცილებული იყო, ამიტომ მთელი 2 კვირა არ ყოფილა სკოლაში და ბავშვი რომ შემდეგ წავიყვანე, თითქმის ნახევარი თვე იყო დაბადების დღის შემდეგ გასული, მოგცეს შენიშვნა, რომ რატომ არ მოიტანეთ რაიმე თან, რადგან ბავშვებმა უნდა ისწავლონ, რომ ეს არის წესი, ეს არის ნორმალური და უნდა მოეტანათ რამეო. მოკლედ ერთი თვის მერე წავიღეთ და დაიწყეს გოჩას დაბადების დღის აღნიშვნა. და აი გათენდა 16 მარტიც, გოჩას დაბადების დღე, დილიდან მოვზილე პიცისთვის ცომი, დღეს ველოდებით ბავშვებს, რამოდენიმე ბავშვი დაპატიჟა გოჩამ თავის დაბადების დღეზე და გადავწყვიტე რომ მომემზადებინა ბავშვებისთვის პიცები. მიირთმევენ პიცებს, შემდეგ ითამაშებენ სხვადასხვა თამაშებს და შემდეგ მიირთმევენ ტორტს. ვფიქრობ, რომ ბავშვებისთვის იდეალური დაბადების დღე იქნება. ბავშვები მოვლენ 12 საათზე და ჩვენთან იქნებიან 5 საათამდე, ხოლო 5 საათისთვის მოვლენ დანარჩენი ოჯახის წევრები, ჩემი დედამთილი, მამამთილი, მაზლი, მაზლის ცოლი, მული და ასე შემდეგ. მოკლედ დიდი ოჯახი ვართ და ვაპირებთ, რომ მაკდონალდსში წავიდეთ. ასე რომ საღამოსთვის არაფერს ვამზადებ, მაკდონალდსიდან ალბათ ისევ ჩვენთან მოვალთ, მივირთმევთ ტორტს და ასე დასრულდება დღევანდელი დღეც. ვშლი ახლა მაგიდას ბავშვებისთვის, ასევე შევიძინეთ ეს კოსმოსური კარტები, სადაც იყო დაწერილი სხვადასხვა პლანეტებზე ინფორმაცია და მოკლედ ძალიან საინტერესო სურათებია, ასე რომ ასე დავუდე ბავშვებს რომ წაიკითხონ. რომც არ წაიკითხონ, სილამაზისთვის მაინც დავდე მოკლედ. ასევე მოვამზადებ ხილის ჭიქებს, ასე ჭიქებში ჩავყარე ვაშლი, ფორთოხალი, მსხალი და ზემოდან დავაყარე ასევე ბროწეულის მარცვლები. დავდებ გვერდზე, კარადაზე ვაპირებთ პატარა მინი კენდიბარის გაკეთებას და მაფინებთან ერთად დავუწყობ ამ ხილის ჭიქებსაც. ასევე ბოლოს გაგვახსენდა, რომ თურმე გერმანიაში ბავშვები, რომლებიც მოდიან დაბადების დღეზე და შემდეგ უკან მიდიან, აუცილებელია, რომ რაიმე პატარა საჩუქარი გაატანო. ეს იქნება ტკბილეული, სათამაშოები, საჩუქრები, მოკლედ სულ ერთია, ამიტომ
ვიფიქრეთ, რა გაგვეკეთებინა, გვქონდა სახლში რამოდენიმე ასეთი პარკი, სადაბადების დღეო და ეს კრეკერების ნაბორი. გავჭერი ეს კრეკერები და ჩავდეთ ცელოფანში, ასევე დავუმატეთ საყვირი, ერთი ბუშტი და ჩუპა-ჩუპსი. ჩემი აზრით იდეალური საჩუქარი გამოვიდა, განსაკუთრებით ბავშვებს მოეწონათ, გასვლისას გოჩამ რომ დაურიგა, ეგრევე გახსნეს და ამ საყვირებით, ანუ შტვირი, ქართულად შტვირი ჰქვია ამას, ამ შტვირებით ააყვირეს მთელი სადარბაზო. პარკი გვქონდა სულ 7, სხვადასხვა ფერის პარკებია და კიდევ კარგი რომ 7-ვე გავაკეთე, რადგან ბავშვები მოვიდნენ ზუსტად 7. სიმართლე გითხრათ, გოჩამ 7 ბავშვი დაპატიჟა და როგორც თვითონ მითხრა, ზოგი ავად იყო, ერთი ბავშვი პარასკევს წაქცეულა კიდეც სკოლაში და სასწრაფო დახმარებით წაუყვანიათ საავადმყოფოში, ის ბავშვიც იყო და აბსოლუტურად ყველა ბავშვი მოვიდა, რომელიც დაპატიჟა, გოჩას სიხარულს საზღვარი არ ჰქონდა და კიდევ კარგი რომ 7 ასეთი დაბადების დღის პარკი გვქონდა და ყველა ბავშვს ეყო. ესეც ჩვენი ულამაზესი კენდი ბარი, გოჩამ გადაწყვიტა რომ ნახევარკარადაზე საჩუქრები დაეწყო, რომელსაც მეგობრები მოიტანდნენ. აქვე ხედავთ 2 ლეგოს ყუთს, რომელიც ჩვენ ვაჩუქეთ, ხოლო ეს არის საჩუქრები, რომლებსაც თვითონ ხვალ წაიღებს სკოლაში და შოკოლადები მასწავლებლისთვის. ახლა არის 12-ის ნახევარი, ვიფიქრე რომ მინი პიცებსაც მოვამზადებთქო და დავდებთ სუფრაზე, ხოლო შემდეგ მოვამზადებ ასევე დიდ პიცებსაც და სანამ ბავშვები დიდ პიცებს დაელოდებიან, იქამდე შეუძლიათ რომ ეს პატარა პიცები მიირთვან. ავიღებ პატარა გუნდები, ასე დავაწყე, შესაძლებელია ზეთით დამუშავება ცომის, შესაძლებელია ასევე წყლით. როგორც ხედავთ, ხშირად ვასველებ ჭიქას წყლით და ასე ვაკეთებ შუაში ჩაღრმულს, რაც შეეხება პიცის ცომს, ვიღებ 1 ჭიქა წყალს, საფუარს და 1 ჭიქა წყალზე 3 ჭიქა ფქვილს. მორჩა კარგად უნდა მოვზილოთ ცომი და დავდოთ ასაფუებლად. ცომი არის ასეთი, იკრავს ხელზე და მერწმუნე ასეთი ცომი პიცისთვის არის იდეალური. შემდეგ ზემოდან წავუსვი კეჩუპი, მოვაყარე ასევე პომიდორი, ზოგზე დავდე სალამის ძეხვი, ხოლო ზოგზე შაშხი. ზემოდან მოვაყარე ყველი და ჩავდე ღუმელში 200 გრადუსზე 10 წუთით.
უამრავი პიცა მოვამზადეთ დღეს, ალბათ ყველაზე ცოტად 15 ასეთი მოზრდილი პიცა მაინც გამოვაცხე. გამოვაცხე როგორც სალამით, ასევე მარგარიტა, თუნას თევზით, შაშხით და ასე შემდეგ. რაც მთავარია, ბავშვები კმაყოფილები იყვნენ და ძალიან მოეწონათ. შემდეგ ეზოში ჩავიდნენ სათამაშოდ, ამოვიდნენ, კიდევ ტორტი მიირთვეს, საღამოს დაგვეზარა მაკდონალდში წასვლა და გამოვიძახეთ სახლში მაკდონალდსი, ასე რომ ასე დასრულდა დღევანდელი დღეც.